მოგესალმებით, სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა მეურნე, მე კი მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღეს ჩვენ ევროკავშირის ბაზარზე საქართველოს პროდუქციის გატანის პერსპექტივებზე ვისაუბრებთ. რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს ქართული პროდუქცია და რა უნდა გააკეთოს საქართველომ იმისათვის, რომ საკუთარი ნაწარმი ევროკავშირის ბაზარზე გაიტანოს. ამ თემებზე დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს ადმინისტრირების ფაკულტეტის პროფესორი ქალბატონი თინა გელაშვილი და კომპანია მესხური ბრენდის დამფუძნებელი მეღვინე გიორგი ნათენაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ქალბატონი თინა, საქართველო აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ საკუთარი პროდუქცია გაიტანოს ევროკავშირის ბაზარზე. როგორ ფიქრობთ, რა პერსპექტივები აქვს ქართულ პროდუქციას სწორედ ევროკავშირის ბაზარზე მოსახვედრად? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მინდა დავიწყო იქიდან, რომ ზოგადად ნებისმიერ ვთქვათ სახელმწიფოს მიერ განსახორციელებულ ღონისძიებებს და განსაკუთრებით ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ვთქვათ აუცილებლობიდან გამომდინარე და ასე რომ ვთქვათ ბაზარზე შეჭრის აუცილებლობიდან გამომდინარე, მინდა დავიწყო ცოტა გლობალური პრობლემით, რომ თვითონ სოფლის მეურნეობა რამოდენიმე გამოწვევის წინაშე დგას. თუ ვიფიქრებთ, რომ სოფლიოში მოსახლეობის ზრდა ინტენსიური ტემპით მიმდინარეობს, შესაბამისად სურსაც ეჩდება გაზრდილი მოთხოვნილება მოსახლეობის და პირდაპირ პროპორციულ კავშირშია სურსათის მოსალოდნელ ზრდასთან, ან ზრდასთან უბრალოდ. ასევე ტენდენცია იქით, რომ სიღარიბის პრობლემა არის ზოგადად მსოფლიოში. 850 მილიონი სიღარიბის მიღმა არის მოსახლეობის 850 მილიონი. აქედან გამომდინარე ჩნდება, ასე რომ ვთქვათ, შანსი იმისა, რომ ჩვენც ჩავერთოთ ამ გლობალური პრობლემების მოგვარებაში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ვთქვათ ქვეყანა არ არის ისეთი მასშტაბური არც მოცულობით და არც მოსახლეობის რაოდენობით, მე ფიქრობ, რომ ყველას შეუძლია და ყველას აქვს შანსი აი ამ ბაზარზე გასასვლელად. საერთაშორისო ექსპერტები, თუნდაც ევროკავშირის ექსპერტები, საქართველოს სამი მიმართულებით ურჩევენ განვითარებას აგრარულ სექტორის. ეს არის ექსპორტზე ორიენტირებული, სამი მიმართულება არის საერთოდ შეთავაზებული, არის იმპორტზე ორიენტირებული და არის შერეული. ექსპორტზე ორიენტირებას მე ფიქრობ, რომ ძალიან ხმამაღალი სიტყვა იქნება. დღეს საქართველოში მთლიანად ექსპორტზე ვიყოთ ორიენტირებული ყველა პროდუქტებით არ იქნება ვთქვათ სწორი მიდგომა და არც რეალობასთან იქნება ახლოს. მეორე, იმპორტზე ორიენტირებული რა თქმა უნდა ქვეყნისთვის არ იქნება მომგებიანი, იმიტომ რომ ვხედავთ ჩვენ, რომ დღეს იმპორტირებული პროდუქციის განსაკუთრებით სურსათის 80%, რომელიც შემოდის საქართველოს ბაზარზე, ვხედავთ რა დღეშიც არის ჩვენი სოფლის მეურნეობა და ჩვენ ზოგადად ეკონომიკა. და მესამე, ეს არის შერეული, ანუ ექსპორტ-იმპორტის ბალანსები უნდა იქნეს დაცული. აქედან გამომდინარე, რა კი ევროკავშირს ჩვენ უნდა ავირჩიოთ ყოველ შემთხვევაში, მომგებიანი იქნება ეს მეორე ნაწილი, შერეული ეკონომიკა, უნდა ვეცადეთ, რომ ჩვენ სავაჭრო ბალანსი სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე ქონდეს აი დაბალანსირებული, ანუ ექსპორტ-იმპორტის ბალანსები დაჭერილი. დღეს ძალიან შეიძლება ითქვას, რომ 4-ჯერ ნაკლები, ანუ უარყოფითი სავაჭრო ბალანსი გაგვაჩნია სოფლის მეურნეობის პროდუქციის. ამ დროს ასევე ექსპერტები უნდას თუ ჩავთვლით რეკომენდაციებს, რომ საქართველოს განვითარების ორი მნიშვნელოვანი გზა და სტრატეგია უნდა შეიმუშაოს. ერთი აგრარული სექტორი, მეორე არის ტურიზმი. თუმცა ეს ორივე სექტორი რა თქმა უნდა ერთმანეთთან არის დაკავშირებული და თუ სოფლის მეურნეობა ვითარდება, შესაბამისად შანსი ძალიან დიდია აგროტურიზმის, ანუ სასოფლო ტურიზმი განვითარდეს და შესაბამისად სოფლო ციღარების დაძლევასაც ვებრძოლოთ და სურსათის დაკმაყოფილებასაც. გარდა ამისა, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოში მოსახლეობის შეიძლება 66% შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის დაბალი სოციალური ფენა, რომელიც ვერ ღებულობს რეგულარულ საკვებს. ადამიანების სურსათი დაკმაყოფილება ნომერ პირველი სახელმწიფო პრობლემა არის ყველა ქვეყანაში და იქ სადაც სურსათი დაკმაყოფილდება მოსახლეობა, პოლიტიკაშიც ძლიერია, ასე რომ ვთქვათ, და პირიქით. ამიტომ მიბმულია, რა თქმა უნდა, ის ქვეყანა, რომელიც თავის მოსახლეობას სრულად უზრუნველყოფს საკვები პროდუქტებით, აქ იგულისხმება კვების ფიზიოლოგიური ნორმები, რომელიც დასრული ადამიანის ამისათვის დაახლოებით 2500-3000 კილოკალორია შეადგენს და აებს ყოველთვიურად ადამიანს დაახლოებით 255 ლარი ჭირდება იმისათვის, რომ კვების ფიზიოლოგიური ნორმა შეივსოს. ეს არის ცილების, ცხიმების, ნახშირწყლებითა და მინერალურ ნივთიერებებით მდიდარი საკვები მთლიანად, რომ ყოველდღურად, მაგრამ 66% დღევანდელი სტატისტიკით ვერ ღებულობს რეგულარულად საკვებს და შესაბამისად ღარიბია. ასევე საშუალო დონეზე 28.8% მოსახლეობის, ხოლო მხოლოდ 5.2%
ორმიათედი პროცენტი არის, ვისაც შეუძლია ვთქვათ ჯამთელი კვება, ასე რომ ვთქვათ და რეგულარული კვება უზრუნველყოს. ამ თუ ეხლა სტატისტიკას დავეყნობით, ზოგადად სიღარიბის სხვა 11% ან 11.2%-ია და შესაბამისად მე ვთვლი რომ მაინც რაღაცნაირად არარეალური ციფრია, იმიტომ რომ ჩვენი ვთქვათ შემოსავლების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, ბევრად უფრო და მაღალი არის სიღარიბის ზღარი და სიღარიბის მოცულობა ქვეყანაში, ვიდრე ისა რა ქვია სტატისტიკის მიერ არის ნაჩვენი. ამიტომ აი ეს გამოწვევები, რომ დღეს არსებული მდგომარეობა სიღარიბესთან მიმართებაში, დღეს ქვეყანაში არსებული სურსათის უზრუნველყოფის მაჩვენებლები, გარდა ამისა სურსათის უსაფრთხოებაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, დღეს მსოფლიოში შეიძლება ითქვას ბუმია ეკოლოგიურად სუფთა, ანუ ორგანულ პროდუქტებზე, ორგანიკას ეძახიან ისინი ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტებზე. ჩვენ ერთადერთი შანსი შეიძლება ვთქვათ, რომ მომგებიანი და კონკურენტუნარიანი ვიყვეთ მსოფლიო ბაზარზე და მოვახდინოთ ბაზრების დივერსიფიკაცია, უნდა წავიდეთ აუცილებლად ორგანული პროდუქტების წარმოებით. თორე სხვა პროდუქტები ჩვენ ნამდვილად ვერ გავაკვირვებთ ვერც მსოფლიოს, იმდენად ტექნოლოგიები ვითარდება ყოველდღიურად და იმდენად სწრაფი ტემპით მიდის, რომ თითქმის ბაზრები გადანაწილებულია და ათვისებულია. ამიტომ რჩება ჩვენ რამოდენიმე პროდუქტი, რომელიც უკვე დაანონსებულია, რომ ღვინის საკითხი, ღვინის ბაზარი შეიძლება დავიკავოთ ჩვენ, შეიძლება თაფლი წავიდეს, ანუ რა ქვია თაფლის ბიზნესია, ასე რომ ვთქვათ თხილის ბიზნესი, ეს სამი მნიშვნელოვანი პროდუქტი ჯერჯერობით და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? აი ამათი სერტიფიცირების კანონი ამოქმედებულია, მართალია, მაგრამ ლაბორატორიული შემოწმება ჩვენი პროდუქტების ვერ ხდებოდა. დღეს საბედნიერო სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს ამისი, აქვს უნიკალური ლაბორატორია შეძენილი და შესაბამისად შეიძლება სერტიფიკატის გარეშე, რა თქმა უნდა, სოფლიო არავინ შეგიშვებს არც ერთ ბაზარზე. ამიტომ ჯერ სერტიფიცირება უნდა მოხდეს პროდუქტების და სერტიფიცირებული პროდუქტები შესაბამისად მარტივად შედის. ამაზე ოდნავ მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, რა შეიძლება გავიტანოთ თქვათ საქართველოსთან ევროკავშირის ბაზარზე, რას უფრო მეტი პერსპექტივა აქვს. მანამდე თქვენ ახსენეთ ეკოლოგიურად სუფთა ღვინო მაგალითად პროდუქტები, დიახ, აი გიორგი ნათენაძე უკვე ერთი წელია, რაც თქვენ საკუთარი პროდუქცია გაიტანეთ ევროკავშირის ბაზარზე. აი მოგვიყევით იმის შესახებ, როგორ დაიწყეთ ეს ბიზნესი, როგორ მოხდა თქვენი პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე, რა სირთულეები გადალახეთ ამ ბაზარზე მოსახვედრად? კი ბატონო, პირველ რიგში გეტყვით, აი როგორ ხდება ეს ყველაფერი მარტივად საქართველოში. ჩამოდის იმპორტიორი, აინტერესებს ქართული ღვინოები, სინჯავს, ეცნობა სხვა მარკეტებში თუ გამოფენებზე ქართული ღვინოების და შესაბამისად რომელიც მოეწონება, ეხლა მიდის ემის მერე მოლაპარაკება, რა რაოდენობით აქვს, რა ფასია და როგორ მოხდება ევროკავშირში მისი გატანა. მე ნატურალური მიმართულებით მუშაობ, მე ღვინოების აბსოლუტურად ბიო და ეკოლოგიურია. შესაბამისად მოთხოვნა ამ ჩვენ მიმართულებაზე უფრო მეტი ამ სოფლიოში და განსაკუთრებით ევროპაში. ეს მოთხოვნა უფრო და უფრო იზრდება, არა მარტო მეღვინეობის მხრივ, არამედ მთლიანად პროდუქციაზე, რომელიცაც საკვებად გამოვიყენებთ ჩვენ. და შემდეგ ხდება იმ მოთხოვნების შესაბამისად, რომ მაგალითად ევროკავშირში მთლიანად ერთნაირ მოთხოვნა არ არის. მაგალითად მე გერმანიაში ჩამაქვს, იტალიაში ნუ ჩავიდანო ეხლა და საფრანგეთში უკვე გავაგზავნე. ყველა ქვეყანას აქვს თავიანთი სერტიფიკატი, რომელიც მთლიანობაში, ანუ ძალიან ახლოს არის იმ ევროკავშირის მთლიან, კი, ყველა იმ მთლიან იმ სერტიფიკატში ჯდება. აი ძირითადი მოთხოვნა რა არის, აი რაცაც ყველა ქვეყანა ასახელებს, რას უნდა აკმაყოფილებდეს ვთქვათ ქართული ღვინო? რას უნდა აკმაყოფილებდეს ქართული ღვინო, ასე ვერ იტყვი, უნდა შეუწყო ხელი აუცილებლად იმ ანალიზების მიხედვით, უნდა მოხდეს ზუსტი ჩვენი ანალიზები, უნდა ემთხოვოდეს საჭირო მოთხოვნილ ანალიზებს, რომ სერტიფიკატი მივიღოთ ჩვენ გასატანად. არის მაგალითად VIRT სერტიფიკატი, არის DST-ის ქვეყნების სერტიფიკატი, რომელიც ზოგიერთ ევროპის ქვეყანაში კიდევ მუშაობს, არის ეს DST-ის ქვეყნების სერტიფიკატი, რომელიც მუშაობს ასევე იაპონიის ბაზარზე, თუმცა ევროპის მოთხოვნები უფრო მაღალია, საფრანგეთის შედარებით მაღალია, სხვა საფრანგეთი მაინც მეღვინეობის, კი, მეღვინეობის და უფრო მკაცრი კონტროლია. ჩვენ ქართველებს მე არ გამიკაჭირო, მე გაჭირებოდა რომელი
რამდენიმე კომპანიას რომ აიღო სერტიფიკატი რომელიმე ბაზარზე მოსახვედრად. ყველა ხერ სერტიფიკატი არის ხელმისაწვდომი, თავარი გაია ზუსტად ის გზები რომ მოიპოვო და რაც თავარია არის ძალიან კარგი ეს იმისთვის რომ სწორი მიმართულებით და ხარისხიანი ღუნო აწარმო. Თუ ეს სერტიფიკატები და ეს მოთხოვნები არ ექნება არც ევროკავშირს და არც სხვა ქვეყნებს, შესაბამისად ყოველთვის იფიქრებ იმაზე რომ მეტი აწარმო ხარისხო აწარმოო და რაოდენობით გაზარდო, რაც იგივე ხდება რუსეთის ბაზარზე. მე არასდროს რამდენიც არ უნდა კონდეს რაოდენობა აღვინო რუსეთში არ შევიდა. რატომ აი მაგალითად რატომ? არ ვიცი, ჯერ რუსეთის სხვანაირ ერთ-ერთ სხვა მოთხოვნები აქვს აბსოლუტურად. იქ უნდა აწარმო ძალიან დიდი რაოდენობით ღვინო უნდა შეიტანო თუ შეიტან და შემდეგ რუსებისთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს ეკოლოგიურად სუფთა ღვინოს დალევით თუ იმათ უკვე ცნობილია აქვს და სამშვიდო კავშირიდან მოყოლებული უკვე აქვთ ესეთი რაღაც იდეოლოგია რომ ეს ხვანჭკარა იცინა და მორჩა და არის ხვანჭკარა, არის მუკუზანი და სახელების მიხედვით ტყილობენ ღვინოს. კარგადაც რომ გითხრათ ვერ ერგვიან ღვინის ხარისხში ძირითადად. ეხლა უფრო ახალგაზრდა თაობა რომელიც წამოვიდა რუსეთში, ისინი უფრო ერგვიან როგორი ღვინო უნდა მოწონდეთ. ძირითადად ტკბილღვინოზე არიან ორიენტირებული, ნახევრად ტკბილღვინო და ტკბილღვინოზე ორიენტირებული, რომელიც პირიქით მეღვინეობაში არ არის ის მიმართულება, რომელიც ნამდვილ მეღვინეს უნდა კონდეს ეს ტკბილღვინოების წარმოება. და დანარჩენი მთელი მსოფლიოს ბაზარი არის ძალიან საინტერესო. მით უმეტეს ჩვენი მესხური პროდუქცია, რომელიც სანდოდ პირველად ვაწარმოეთ ჩვენ მესხური ღვინო და მთელი 10 წელია მუშაობთ იმაზე, რომ ეს ჯიშები ავაღორძინოთ და შემდეგ ჩამოვასხათ ღვინოები ძალიან მცირე რაოდენობით, 800 ბოთლი, 900 ბოთლი, ზოგიერთი ბოთლი 50 და 20 ბოთლის ჩამომისხი, იმიტომ რომ მე მაინტერესებს რა გამოვა ახალი ჯიში გამოქვს გაოფინებზე. მცირე რაოდენობით. აი მაგალითად 200 ბოთლი მქონდა და 4 ქვეყანაზე გავანაწილე, ძალიან დიდი მოთხოვნა იყო მესხური მწვანის და გავანაწილე 4 ქვეყანაზე და პლუს კიდე გავაგზავნე ძალიან ბევრ გაოფინებზე. იმიტომ ეს არ იყო როგორც ბიზნესზე ორიენტირებული არ იყო ეს ჩემთვის მოგების რაღაც წყარო, ეს იყო ჩემთვის პერსპექტივა, თავის დამკვიდრება, პოპულარიზაცია მესხური ღვინის და უკვე დღეს საზღვარგარეთ უფრო მეტი იცნობს მესხური ღვინოს ვიდრე საქართველოში. იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესია საზღვარგარეთიდან ახალ იშვიათ ჯიშებზე და მით უმეტეს ისეთ ჯიშებზე, მეც არ მეგონა რომ ასეთი კარგი შედეგი ექნებოდა მესხური ღვინოებს და საკმაოდ კარგი სახელიც აქვს და საკმაოდ დიდი მოთხოვნა უკვე, მაგრამ მეწოდება დიდი რაოდენობით ჩვენ არ შეგვიძლია დღესდღეობით. კი ბატონო, ქალბატონო თინა, აი ზუსტად პროდუქციაზე საუბრობდით ცოტა ხნის წინ, რა შეიძლება თუნდაც სამცხე-ჯავახეთიდან ან მთლიანად საქართველოს მასშტაბით, რას უფრო მეტი პერსპექტივა აქვს? დავიწყოთ სამცხე-ჯავახეთიდან, რა კი ჩვენ ამ რეგიონში ვართ. ჩვენი სამცხე-ჯავახეთი ძირითადად ორი მიმართულებით ვითარდება. ეს არის ორივე მიმართულება აქვს, ასე რომ ვთქვათ. თვითონაც სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ორ ზონაშია მოქცეული. ეს არის სამცხე-თრიალეთის მეხილეობისა და მეცხოველეობის ზონა და ჯავახეთის მეცხოველეობა, მეკარტოფილეობის ზონა. ანუ ჩვენ დღეს რომ გადავხედოთ ოფიციალურ სტატისტიკას, ჩვენი პროდუქცია საქართველოს სამცხე-ჯავახეთში მაგრამ პროდუქციას დაახლოებით 9-დან 12%-ამდე მერყეობს. ეს შესაბამისად მეცხოველეობის პროდუქტები უფრო მაღალი ამით არის წარმოდგენილი, ხორცი, ყველი, რძის პროდუქტები და კარაქი და მემცენარეობის პროდუქტები უფრო 8-დან 10%-ამდე მერყეობს. ახლა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თვითონ ჩვენი მოთხოვნილებაც კი არ კამაყოფილდება, არ კმაყოფილდება, არა იმიტომ რომ წარმოების მასშტაბები არა გვაქვს, არა გვაქვს სწორი მენეჯმენტი, მოდი ასე ვთქვათ. დღეს ერთადერთი ამ სოფლის მეურნეობის და მით უმეტეს ევროკავშირის ბაზრებზე შეჭრის გარანტი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის წვრილი დაქუცმაცებული მეურნეობების გამსხვილება, რაც უკვე სახელმწიფომ დაიწყო კოოპერატივების ჩამოყალიბების გზით და ძალიან სერიოზული ხელშეწყობა. ისე და ცაგერ გიორგი მახსენა, რომ ბაზარზე გავიდა, მას ძალიან დიდი შრომა მოუწია. ამისათვის რომ დამკვიდრებული იყო, პირველი არის ეს მეურნეობების გამსხვილება და მეორე შეიძლება ვთქვათ ადამიანური რესურსი, რომელსაც ჭირდება სათანადო განათლება. ჩვენ მეურნეობა ეს არ არის დამაკნილებელი ფაქტია უბრალოდ, რომ ნაკლებად ერკვევიან საინფორმაციო საკომუნიკაციო თქვათ სისტემებში, მათ არა აქვთ ინფორმაცია წვდომა ბაზრებზე. გიორგიმ შეძლო, იმიტომ რომ მან იცის ენა თქვათ აქვს წვდომა თქვათ კომპიუტერულ ტექნიკასთან და გავიდა გაერკვა. არის ძალიან ბევრი მოტივირებული ახალგაზრდა თქვათ რომ გავიდეს, მაგრამ აქვს კიდე რაღაცა გამოფენებზე გასვლის საშუალება და ინფორმაცია ყოველას არა. თუ ჩვენ ჩავიკეტებით ერთი რეგიონის ჩარჩოში და ჩვენ ვართ სამცხე-ჯავახეთი და მეტი არაფერი გვინდა ჩვენ გვეყობა ეს პროდუქცია, რასაც ვაწარმოებთ,
ეს ნამდვილად ჩვენ ვერ გავათასე რომ თქვა ყოველ დღე უნდა მიდიოდეს ახალგაზრდების გადამზადება მით უმეტეს და გაცნობიერება იმის რომ უამრავი შანსი შეიძლება არსებობდეს თქვა ბაზრებზე დამკვიდრების ნელ-ნელა დაიწყოს ტენდენცია ვერ ვიტყვით რომ თქვა უკანე მიდის დაიწყოს ტენდენცია მაგრამ თუ გვინდა რომ ცოტა ტემპი იქნეს ნაჩქარები მე ფიქრობ რომ აი ეს ორი მიმართულება გაერთიანება მიწების კონსტიტუცია რა ქვია გაერთიანება კოოპერატივების გზით სხვადასხვა თქვა უძრავი ქონება იქნება მიწების სახით თუ ტექნიკის და ასევე ცხოველთა გაერთიანება პირუტყვის სულადობის ფერმების და მეორე განათლების უზრუნველყოფა ანუ გჭირდება ჩვენს ფერმერებს გადამზადება რომ სწორად იცოდეს მარკეტინგი არ იციან მოდი ასე ვთქვათ როგორ დამკვიდრდნენ ბაზარზე თუნდაც ადგილობრივ ბაზარზე ქვეყნის შიგნით და აი როცა აქ უკვე ყველაფერი გამართება ქვეყნის გარე ბაზრების მოციება უკვე ძალიან გამარტივდება თუმცა აქაც რა თქმა უნდა სახელმწიფოსაც დიდი როლი აკისრია თუნდაც სხვადასხვა ევროკავშირის ქვეყნებთან მოლაპარაკებების გზით რაც ესეც დაწყებულია მე ანუ მსხვილ მეურნეობებს უფრო დიდი შანსი აქვთ ასე რომ ვთქვათ ევროკავშირის ბაზარზე მოსახვედრად ვიდრე ბუნებრივია ახლა ისედაც აი რომ ავიღოთ მენეჯმენტი ერთი კაცი რასაც გააკეთებს ვთქვათ აიღეთ ზალკე და სად 10 კაცი 10 ტვინია გაერთიანებული 10 ქონებაა გაერთიანებული ხო გამსხვილებული მეურნეობებს აქვთ ამის საშუალება ახალი ტექნოლოგიების და ინოვაციების შემოტანის საშუალება გამსხვილებულ კოოპერატივებს და მეურნეობებს უფრო აქვთ ვიდრე ერთ ადამიანს ყველაფერში ერთი ადამიანი მარკეტინგიც მან უნდა გააკეთოს მენეჯმენტიც წარმოებაც გადამუშავებაც ყველაფერი რთულია ამიტომ არსებობს ეს მსოფლიო გამოცდილება და გვთავაზობენ რომ აი აი ფარდი არის რომელიც უკვე კოოპერატივების განვითარებაზე მუშაობს არასამთავრობო ეს ფონდი და ეხმარება კოოპერატივებს რომ რაღაც სტიმულებს აძლევს გარკვეულ ფინანსურ დახმარებებსაც პროექტებს ფინანსებს ოღონდაც გამსხვილდნენ მაგრამ ჩვენთან შეიძლება ვთქვა რომ აი ჯერ კიდევ ნდობა დაკარგულია გადმონაშთი კოოპერატივების მიმართ იმიტომ რომ რატომღაც მოსახლეობას გონია ფერმერებს და ვთქვა სოფლის მეურნეობაში სოფლად ცხოვრობს გონიათ რომ ეს ის კოოპერატივია რომელიც კოლმეურნეობასთან ასოცირდება ნამდვილად არ არის ასე კოლმეურნეობასთან არ ასოცირდება და ეს არის ახალი შეიძლება ვთქვათ საწარმო მოდელი შეიძლება ვთქვათ იურიდიული ფორმა ზოგადად საწარმოთა იურიდიული ფორმა რომელიც მართლაც განსხვავებულია და მართლაც სერიოზული სიკეთის მომტანია ჩვენი ქვეყნისთვის აი გიორგისაც რომ ვკითხოთ მაგალითად თქვენ არ გაქვთ მსხვილი მეურნეობა ასე რომ ვთქვათ კოოპერატივი შექმნილი არ გაქვთ თქვენ მარტო სცადეთ გასვლა ევროკავშირის ბაზარზე როგორ ფიქრობთ რა უფრო მნიშვნელოვანია როგორ უფრო შეძლებს ფერმერი გასვლას ევროკავშირის ბაზარზე ვიდრე შექმნას კოოპერატივი თუ იყოს არა კოოპერატივის შემთხვევაში რა თქმა უნდა უფრო მეტი შანსი გაქვს უფრო ჯერ იმიტომ რომ ნაკლები დანახარჯები გაქვს პროდუქციის წარმოებაზე იმიტომ რამოდენიმე ფერმერი გაერთიანებულია და აქვს ერთი ტექნიკა თავიანთ შემოსავლის გადაბალანსება ხდება და ფაქტობრივად თავიანთ შემოსავალი უკვე ნაკლები დანახარჯებით მიიღება შესაბამისად მათ უკვე შეუძლია დაბალ ფაში და კონკურენტულ ფაშიც გაიტანონ აწარმოონ გაიტანონ ევროპაშიც კი ხარჯი შესაბამისად კოოპერატივს უკვე შეუძლია აიყვანოს და აიქირაოს მარკეტოლოგი შეუძლია დაიქირაოს თვითონ თუ არ ეს სიტუაციაზე მენეჯერი სხვა სხვა მიმართულები და იმუშაო იმისათვის რომ გავიდნენ და დაიფრონ სხვა სხვა ბაზრები საქართველოსა და საქართველოს გარეთაც თუ კარგად იმუშავებენ ჯერ დარწმუნებული რომ საქართველოს ბაზარზე შეუძლიათ კარგად გაყიდონ 80% ალბათ თავენ პროდუქციის და შესაბამისად საქართველოს ფარგლებს გარეთაც სანდულად გაყიდ მე რამოდენიმე საიტი ვნახე ზუსტად აღარ მახსოვს ახლა ევროპის სადაც რეგისტრირდები მეწარმე ირჩევს საქართველოსთან ხარ რასაწარმოებ და შესაბამისად შემოდიან იქიდან კომპანიები გეცნობიან გეკითხებიან რა სერტიფიკატი გაქვს რა ხარისხი გაქვს რა როგორ მიაღწია ამას და ასე შემდეგ და ჩვენ ჩამბურინ ალბათ აქ უკვე ხაშეკრულის გასაფორმებლად გასასინჯად დეგუსტაციისთვის და გინდა ღვინო იყოს გინდა თაფლი რაც გინდა იყოს მიმართულება და შემდეგ მოხდება გატანა ანუ არის სხვა საშუალებები მაგრამ ხალხმა არ იცის ეს და აუცილებელია ამაზე თითოეული ეს კოოპერატივის წევრი იქნება თუ უბრალოდ გლეხი ფერმერი დატრენინგზე ჩაუტარდეს სოფლებში ტრენინგები თქვენ ხომ არ გეგმავთ გამსხვილების მიზნით კოოპერატივის შექმნას კოოპერატივ შექმნას არ გეგმავ მაგრამ გამურიცხულიც არ არის მე ჩამოყალიბე შეფოსო და ამ ყავას პარტნიორები რომელთან ერთადაც
ფაქტიურად შინაარსი იგივეა, ჩემი თუ რომ მე პარტნიორი ავირჩიე კოოპერატივში ძალიან ძნელი იქნებოდა ამ ხელ ინვესტიციების მოზიდვა, რაც მიმჭირდებოდა და ვახორციელებთ ძალიან დიდ პროექტს მესხური ტერასების აღდგენას, მთლიანობაში 23 ჰექტარია და წელს უკვე 8 ჰექტარი აღვადგინეთ, ეს არის შუა საუკუნეების ტერასები სოფელ ხიზაბოროსთან. დიახ და ჩვენ ფაქტობრივად ნულიდან აღვადგენთ ეს ტერასები და უკვე 8 ჰექტარზე შეგვიძლია გაზაფხულიდან გავაშენოთ ვენახი. 8 ჰექტარი ტერიტორია, რომელზეც 70 ადგილობრივი მუშაობდა სოფლებიდან ჩართული და იმათვისაც ძალიან დიდი შემოსავლის წყარო იყო ეს და 24 ჯიში უკვე მესხური ჯიში გაზაფხულიდან დაერქვება ამ ტერასებს და სამომავლოდ ჩვენ შეგვეძლება ღვინის ტურიზმის და აგროტურიზმის განვითარება ადგილზე პლუს ძალიან ბევრთვის მაგალითის მიცემა რომ აწარმოონ მესხური ღვინო და ჩვენ მივეხმარებით იგივე ენერგიების გამრავლებაში და ასე მეტი რომ ღვინის ტურიზმის განვითარება ჩვენთვისაც კარგია და მთელი რეგიონისთვისაც ჩვენ არ გვექნება ეს პრეტენზია რომ ჩვენ მარტო ვიყო და კონკურენტები არ ყავდნენ პირიქით რო ჩამოვა რაღაცა ჯგუფი მაგალითად ეხა ჩემთან რომ მოდის ჯგუფი ტურისტები ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის ჩემთან სხვა ქვეყნებიდან თელი სოფლიო და გასინჯოს მესხური ღვინო და მოისმინოს სემინარი მცირე სემინარი ამის შესახებ მაგრამ ძალიან სუამობენ რომ ძალიან ცუდია რომ მარტო ხარ რეგიონში და არ არის სხვა რომ მოხდეს სხვასთანაც მისვლა იქაც გასინჯო ეგვიმე ღვინის ან სხვა სახეობის მესხური ღვინის და შემდეგ ტერასების შესახებ ბოდიშით რომ გაწყვეტინებ ჩვენ აუცილებლად მოგიწვევთ გადაცემაში ეს ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო თემაა უბრალოდ რომ დაუბრუნდეთ იმ პროდუქტებს რაც შესაძლებელია რომ გავიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე სამცხე-ჯავახეთიდან რა უფრო შესაძლებელია. მე ვფიქრობ, რომ სასაქონლო ნიშნები თუ სასაქონლო ფორმა თუ მიეცემა პროდუქციას, ძალიან ბევრი პროდუქცია შეიძლება ავეჯიოთ. მათ შორის არის ყველი. დიახ, თქვა რძის პროდუქტები, ასე რომ თქვა რძედაძის პროდუქტები, შეგვიძლია ხორცი და ხორცის პროდუქტების. თაფლი უნიკალური თაფლია ჩვენ რეგიონში წარმოებული, იმიტომ რომ ისე თქვენ მაღალმთიანი რეგიონი და სუბალპურ ზონის ეს არის ყვავილებზე მუშაობს ბუტკარი, ასევე აგერღვინო ბატონმა გიორგიმ დაანონსა თავის ის რატომაც არა და ბევრი რაღაც შეიძლება მომთავარია შეფუთ ჩვენი პრობლემა არის ეტიკეტირება და სასაქონლო ნიშნების სასაქონლო ფორმის მიცემა. ანუ არის უნიკალური, ვიცით რომ არის ეკოლოგიურად სუფთა, ვიცით რომ არის ძალიან კარგი, ერთი ჭირდება ლაბორატორიული შემოწმება რომ სერტიფიკატი მიიღოს და მეორე ჭირდება სასაქონლო ფორმა მივცეთ პროდუქციას. და შემდეგ მესამე, რა თქმა უნდა, ჭირდება მარკეტინგის ბაზრის მოძებნა, ასე რომ ვთქვათ, რომელიც შეიძლება გავნასახვნათ, გავიტანოთ. დიახ, ჩავერთვებოდით. აი შეფუთვასთან დაკავშირებით, ანუ ძალიან ბევრს გონია და იმით არიწებს არაფერს, რომ ძალიან ძური დამეჯდება, შეფუთვა, მერიკ ანალიზები, იქ რაღაცა ეს. ყველაფერი ძალიან მარტივი და ყველაფერი შეიძლება გააკეთო რამოდენიმე დღეში. თუ გაქვს იდეა და ჩანაფიქრი, რაც გინდა, რასაც გინდა მიაღწიო, ყველაფერი შეიძლება აბსოლუტურად. ევროკავშირში ჩვეულებრივად მოხდება გლეხის ნაწარმი პროდუქცია, თუმდაც ყველი, თუმდაც რა ვიცი, კარტოფილისგან ჩიფსი გააკეთოს და ის ჩამო დააფასოს, კარგად და კარგი სახე მიცემს და გაიტანოს, ამის არ არის მილიონები საჭირო და არ არის დიდი ქარხანა აშენო, ეს არ არის საჭირო. თავარია სახლის პირობებში შეგვიძლია შეფუთო და ამის შესაფუთი მასალებიც არსებობს. მე როგორც ვიცი, კოოპერატივების ტრენინგებზე იყო ამაზე საუბარი და მიაწოდეს ინფორმაცია შესაფუთ მასალებზე, როგორ ხდება, რანაირად ხდება და მუდმივად შემდგომ ის გარკვეული მიმართულებით მუშაობს, მუდმივად ეხმარებიან ამ მიმართულებით. ხო, ჩვენ ძირითადად ინფორმაციული ვაკუუმია შეიძლება ეთქვას, ჯერჯერობით ინფორმაციული ვაკუუმია, ხლი შვიათობა რო ახალგაზრდა როგორც გიორგი არის დაინტერესდა და თვითონ გაიკვლიოს ეს გზა. მაინც ჩვენი მენტალიტეტი ისეთი რომ ველოდებით აუცილებლად სახელმწიფომ რაღაცა დახმარება გაგვიწიოს, მაინდამაინც ვიღაცა უნდა გვიკარნახოს, ვიღაცა უნდა მოგვეხმაროს. ანუ ეს სტიმული იცით რა არის, აი ეს რობაკვირდები სხვათა შორის ქართულ და სომხურ მოსახლეობაში ჩვენ რეგიონში ის სხვაობაც კი შეიმჩნევა, თუნდაც კოოპერატივების ჩამოყალიბების მიზნით. 292 კოოპერატივია ჩვენს რეგიონში ჩამოყალიბებული. 70% არის ახალქალაქი ნოცვის რეგიონში. მე არ ვიცი, შეიძლება ცოტა ვწდები, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ადამიანებს, როდესაც ვიღაც ის იმედი აქვთ რომ დაეხმარებიან, ისი აი ესე რომ თქვა ჩვენი ბუნება ზარმაცდება და ნაკლებად ზრუნავს. ანუ ტოის ძალას არ ატანს მათ რომ თქვა ძალიან მარტივად. მაგრამ ადამიანები რომლებსაც ცოტა მიზანი გასული არიან, ცოტა მეტი ურთიერთობები აქვთ სხვაგან,
ისინი ფიქრობ, რომ აუცილებლად დაიწყებენ ამ ბიზნესს, აუცილებლად. თქვენ გაქვთ ასევე კოოპერატივი. თუ ფიქრობთ, სადაც აწარმოებთ თაფლს, ხო, თუ ფიქრობთ თქვენი პროდუქციის გატანას ევროკავშირის ბაზარზე? კოოპერატივი სულ რაღაც რამდენიმე თვეა ჩამოვაყალიბეთ. ეს არის ასპინძის რაიონში, ყავს დაახლოებით 83 ძირი ფუტკარი. აწარმოებ თაფლს, მე მენეჯმენტს უძღვები, ასე რომ ვთქვათ, ჩემ ფუტკარი არ მყავდა, მაგრამ აი სწორედ თითოეულ ადამიანს შეუძლია, ჩემი იმიდან გამომდინარე გეტყვით, რომ შეუძლია ადამიანებზე ზემოქმედება. მე როცა დავინახე ვთქვათ სოფელში, რომ ადამიანებს არ შეუძლიათ ნახონ საიტზე შევიდნენ, რაღაც პოპულარიზაცია ვიღაცა უნდა გაუწიოს. ამისათვის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ინფორმაცია უნდა მიაწონო, აბსოლუტურ სრულო ინფორმაციულ ვაკუუმში უმეტესობა სოფლებში. Ну, наклебат фикробен შეიძლება ვთქვათ მუნიციპალიტეტის გამგებლების, სოფლის გამგებლები, რომ ამ თემაზე ელაპარაკონ და პოპულარიზაცია გაუწიონ. შესაძლოა მათაც არიციან აღნიშნული შესახებ. ამ დროს არაჩეულებრივ მიიღეს კანონი 2013 წელს შეიქმნა მიღებული კოოპერაციის შესახებ კანონი, ასევე 2014-ში შეიქმნა სააგენტო, კოოპერატივების სააგენტო, სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების სააგენტო და აი მე მაგალითად ინფორმაცია მივიღე თუ არა, ვიფიქრე ამაზე, რომ რატომ არ შეიძლება ვთქვათ სოფელში ადამიანები, რომლებიც ბირჟაზე დგანან და მთელი დღე არაფერს არ აკეთებენ, რომ რაღაცა შესთავაზო, რაღაცნაირად აუხსნა. და აი ჩემი თქვათ რამდენიმე კაცი ჩემი ამ საუბრის შედეგად დაინტერესდა, გავაკეთეთ, მათ უჭერდათ მენეჯმენტი, მე აღუკვი დახმარება, რომ მე მოგეხმარებით, მე დავარეგისტრირებ, მე წესდებასაც შევადგენ, თქვათ სააგენტოშიც ჩავიტან და დასარეგისტრირება, ბიზნეს ოპერატორთაც დაგარეგისტრებ, ყველაფერს გავაკეთებ და ნუ ეს მენეჯმენტის პროცესი ხელში არის, დანარჩენები თვითონ არიან კარგი მეფუტკრეები, ვინც მუშაობენ. აქ თაფლი დაახლოებით 2 ტონამდე, წლევანდელი თაფლით 2 ტონა, მაგრამ აქაც ჩვენ ფიქრობთ სასაქონლო მიცემას ნიშნების ფორმა მივცეთ და გავიტანოთ. ჯერ ძალიან დიდი პლუსია ის, რომ დახმარება სახელმწიფოს აქვს, არაჩეულებრივი სოფლის მეურნეობის კოოპერატივების სააგენტოს აქვს, ახლა მეფუტკრეობის პროგრამა არაჩეულებრივია, მაგალითად ფუტკრის სკეპტან დაკავშირებით 30% რომ ვთქვათ ფარავს კოოპერატივი და დანარჩენ 70% იმ ფარდისთან ერთად, ანუ ეს ფონდი მუშაობს მასთან და ფარავს თქვათ თვითონ მხარე სახელმწიფოში, თქვათ თუ სოფლის მეურნეობის სააგენტო. და ნუ ძალიან ბევრი სიკეთებია, ტექნიკა მცირე გაბარიტებიანია, თქვათ კების მცირე ფასენას აფსაც აგნების მეფტრობის მასალების დახმარება, ნუ ერთი სიტყვით არის არაჩეულებრივი. თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად მაინც რატომღაც პასიურობენ და შესაძლებელია აშინებთ თქვათ. აი ეხლა მაგალითად მე გეტყვით, რომ ლაბორატორიული შემოწმება დაიწყო უკვე თაფლზე, თაფლის სერტიფიცირებაზე. ამოქმედება ლაბორატორია როგორც? არა, ამოქმედებულია ლაბორატორია, პროგრამა არ არის უბრალოდ, რომ პროგრამა დაიწყება, რომ ყველა შეეძლოს, რომ თაფლი გასინჯოს. სანამ არ მოხდება მისი სერტიფიცირება, მანამდე ბაზრებზე ზრუნვა ცოტანა ადრევე არის. ჯერ უნდა მივიღოთ სერტიფიკატი და შემდეგ დავიწყებთ იმის შეფუთვაზეც და რეალიზაციაზეც მას ზრუნვას. კი ბატონო, გიორგი, თქვენ რას ურჩევდით ფერმერებს, მეწარმეებს, როგორ გაიტანონ საკუთარი პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე? და რა ღირს თუ არა გარისკვა ევროკავშირის ბაზარზე თავის დასამკვიდრებლად? არა, რა თქმა უნდა, ღირს და ისეთ რა არის, ჩვენ მაინც ევროპისკენ მიდივართ, ევროკავშირისკენ მიდივარ და თუ ეხლა არ გარისკავენ და ეხლა არ დაიწყებენ ამ პროცესს და ეხლა არ დაიწყებენ ფიქს, თუ როგორ გაიტანონ და როგორ გააკეთონ ეს ყველაფერი, ძალიან ჩამორჩებიან ამ რიტმს და მერე საერთოდ აღარ შეძლებენ. რადგან ეხლა მიმდინარეობს ზუსტად ის კამპანია, რომ მოხდეს საზოგადოების ინფორმირებულობა, მოხდეს კოოპერატივების ჩამოყალიბება და ეს ჯობია თავიდანვე ჩაერთონ ამ ყველაფერს თავიდან, მე იმიტომ რომ მე მართლა გაუძნელდებათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანია ძალიან გაზრდილია და ბაზრები თუ აფისებული იქნება, ძალიან რთულია ახალბაზარზე შეჭრა, ესე მარტივი არ არის, თუნდაც ეხლაც კი აი სახელმწიფო დონეზე ხდება ამ ყველაფრის შარევა, რომ შეგიშვას ვიღაც ამ თავის ბაზარზე. ხედავთ აგერ ჩვენ მეზობელ თურქეთი, რომელსაც თაფს 1 კილოზე მეც ვერ გაიტან თურქეთში, აი ძალიანაც რო გინდოდეს პირობითად შენ პროდუქციას, იმიტომ რომ სახელმწიფო პოლიტიკაა ისეთი, აგრარული პოლიტიკა, რომ ის არ გიშვებს თავის ბაზარს. ამაგიეროდ არაჩეულებრივი არის იმ სახელმწიფოსთვის ის პოლიტიკა, იმიტომ რომ თვითონ ვითარდებიან. მე ვფიქრობ, რომ ჩვენც თუ შევასუსტებთ იმპორტირებულ სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების იმპორტს და აუცილებლად განვითარდება შიდა აგრარული ბაზარი და აი ამ განვითარების მე უნდა გაგუჩნდეს პრეტენზია, რომ გავიდეთ, თორე როდესაც შენ 80% შემოგაქვს პროდუქციის და აქეთ შენ ვერ კმაყოფილდები, ესე იგი გამოდის რომ რაკი შემოგაქვს, ესე იგი ვერ აკმაყოფილდები.
ყოფილებს შენ მოსახლეობას ის წარმოებული პროდუქტები, ხო? და გარბიხარ სხვა ქვეყნის ბაზარზე ფიქრობ, რომ ცოტა არარეალურია. ამაზე დაფიქრება გჭირდება აუცილებლად, რომ ჯერ ჩვენი ბაზარი იქნეს გაჯერებული პროდუქტებით. და რატომაც არ ვჭამთ გენმოდიფიცირებულ ჰიბრიდულ ათას რაღაცებიდან მოწეულ მოსავალს და ამდროს ჩვენი ეკოლოგიური ცოტა პროდუქტები ფაქტიურად ვერ დაგვეკმაყოფილები მოსახლეობა. დიახ. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, რას მოუტანს ეს ევროკავშირის ბაზარზე გასვლა საქართველოს? ეხლა რა გიძირითადი ის მაინც ევროკავშირზეა ვიტყვი, რომ რას მოუტანს და პირველ რიგში ეს არის ცხოვრების დონის გაზრდა, ეკონომიკური და შემოსავლების მატება, თითოეული ოჯახის და ფერმერის გაძლიერება. შესაბამისად, ოჯახი რო გაძლიერდება, რაიონის ძლიერი, რაიონი ძლიერდება, რეგიონი ძლიერი, რეგიონი ძლიერი, ქვეყანა ძლიერი და რატომაც არა, ქვეყანა უნდა მიისწრაფოდეს გაძლიერებისაკენ, სიღარიბის შემცირებისაკენ, თქვა, სურსათის უსაფრთხოებისათვის, სურსათის საკმარისობისათვის უნდა ფიქრობდეთ ამას ყველაფერს. აი მე გეტყვით, რომ FAO SRT Food Agricultural Organization ასეთი ის არის სოფლის მეურნეობისა და სურსათის ორგანიზაცია გაერო, რომელიც ევროკავშირის კუთხით მუშაობს ამ საკითხებზე, სურსათის უვნებლობაზე, სურსათის უსაფრთხოებაზე, სურსათის საკმარისობაზე და მათი რეკომენდაციებით ფიქრობ, რომ აქვს შანსი საქართველოს, რომ გატანილი იქნას. აი ვინ როგორ შეგიშვებს ამ ბაზარზე, უნდა იყოს ძალიან ძლიერი კონკურენტი და სერიოზულად როგორც ფასებში უნდა გაუწიო კონკურენცია, ასევე პროდუქციის ხარისხით უნდა გაუწიო კონკურენცია. ხარისხს მანამდე ვერ ვთქვათ დავადგენ, სანამ ლაბორატორიები არ იქნება და დაიწყო უკვე სოფლის სამინისტროს აქსეს ლაბორატორიები ხარისხის შემოწმების და როცა უკვე გასინჯული იქნება, სერტიფიცირებული იქნება, თუ გლეხი ფერმერი მანამდე მიაღწევს, რა თქმა უნდა, მერე იმაზეც ფიქრობს, რომ გავიდეს აღნიშნული პროდუქცია, მაგრამ მაინც ფიქრობ, რომ კერძო კონტაქტებსაც, აი გიორგის შემთხვევაში, კერძო კონტაქტებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ შენ ხარ, ვთქვათ, ინფორმაციულად გახსნილი და შეგიძლია მიწერო კერძო კომათ რა ქვია კოლეგებს ასე რომ ვთქვა და წარმოებლებს რა თქვენი შესაბამისი პროდუქციის, ვიღაც აუცილებლად გამოგეხმიანებათ, ვიღაც აუცილებლად დაინტერესდება, თუნდაც თვითონაც კონდეს იგივე ანალოგიური პროდუქცია. ფასიდან შეიძლება რომ დაინტერესდეს ფასის მიხედვით. იმიტომ რომ ჩვენ ახლა ეკოლოგიური ცუფთა პროდუქცია იცით, რომ ცოტა ძვირიჭდება, რა თქმა უნდა, შედარებით, იმიტომ რომ პროდუქტიულობა, მოსავლიანობა არის დაბალი, ვიდრე ვთქვათ ქიმიური საშუალებების გამოყენების პროცესში. მაგრამ სამაგიეროდ ადეკვატური ფასიც აქვს. ფასით რა რეგულირებ ამ ყველაფერს? და ერთ-ერთი სერიოზული ის არის, რომ აი მსოფლიოს ევროკავშირის ბაზარზე ძალიან სწრაფი ტემპით მიდის უკვე ორგანულ პროდუქტებზე მოთხოვნა. თუ 10 წლის 2.5% იყო, უკვე 15%-ამდე ავიდა პროდუქციაზე მოთხოვნა. ადამიანები მიხვდნენ რა და ამას არა მის ჯანმრთელობას პირდაპირ ადამიანის სიცოცხლეს ექმნება საფრთხე, ხო, გენმოდიფიცირებული პროდუქტი და ჰიბრიდული პროდუქცია, რომელსაც ღებულობს საკვებად. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევებით და ამეთი გამოკვლევებით სოფლიოში დაახლოებით 9 მილიონზე მეტი ადამიანი იწამლება საკვებით. აქედან 1% ლეტალური შედეგით მთავრდება. ეს არ არის პატარა ციფრი, რომ და დაფიქრნენ ადამიანები, რომ თქვათ მის ბიოლოგიურ არსებობას უკავშირდება ბოლო-ბოლოდ. ამიტომ ჩვენ აი ეს შანსი გვაქვს, ეს ნიშა უნდა დავიკავოთ ეკოლოგიურად ცუდა პროდუქტები, თორე კანადას რო ვერ გადაუსწრებ, თქვათ, მოსავლი ენობით 8 ტონა ის მოდის მარცვლეული და ჩვენთან ტონა ნახევარ და 2 ტონა მაქსიმუმი ხოლმე, ჰა, უკეთეს შემთხვევაში 2 ტონა ნახევარი ვთქვათ, ხო, 3-4 ჯერ აღემატება მათი მოსავლიანობა ჩვენი მარცვლეულის მოსავლიანობას, იგივე პროდუქტიულობა, რძის პროდუქტიულობაც 64 ლიტრას იწვლის ზოგიერთი ძროხა დღეში და ჩვენთან 4-5 ლიტრას შეადგენს და ვერ იმას ამ დროს 650 1000 1200 ლიტრი არის ჩვენთან მეცხოველების ეს რძის წარმოება პროდუქტიულობა ასე რომ ვთქვათ წლიური. ისრაელში თხაიწველი 650 თხის წონას იმაშვებით, ასე რომ ვთქვათ, ანუ დაბალია პროდუქტიულობა. შესაბამისად კულტურაც არ არსებობს, აი კულტურული ნათესები ასე რომ ვთქვათ, ნათესი ფართობები არ აქვს, მოშლილია უბრალოდ სათიბებ და საძოვრები, კულტურული საძოვრები, ანუ არითესები, ესპარცეტი, იონჯა, სამყურა, რომელიც უნდა იყვებოს, ანუ არასწორი ტექნოლოგიებით მივდივართ. ჩვენ არ აქვს საერთაშორისო პრაქტიკა, გვინდა საერთაშორისო ბაზარზე, ევროკავშირის ბაზარზე, მაგრამ წარმოებთ ევროკავშირის სტანდარტების შესაბამისად კი გვაქვს ის ტექნოლოგიური პროცესები, რომელიც ევროკავშირს აქვს, გვაქვს იგივე პროდუქტიულობა. აი ცოტა აი ამ კუთხით უნდა დავიწყოთ, რომ ამაღლდეს ცოტა мотиваცია ფერმერებში, თვითონ პროდუქტიულობა და ინერგოს ახალი ტექნოლოგიები, ახალი ინოვაციები და აი ამის შემდეგ გაჩნდება ეს ყველაფერი და სოფლის მეურნეობას ბოდიში
როგორც ვაწყოთ სოფლის მეურნეობაში სჭირდება სწორედ ცოდნა იმისთვის რომ უკეთესად განვითარდეს მე ფიქრობ რომ აი ჩვენი ყველაზე დიდი შეცდომა ის რომ ვინც სოფელში ცხოვრობს ან სოფელთან შეხებავს ყველა მისის იმან რა უნდა მასწავლოს მე იმაზე უკეთესად ვიცი ანუ ჩვენ მაინც არ აგვაქვს სათანადო განათლება და იმდენად განსაკუთრებით მეფუტკრეობაში დიდი ჩვენ ბოდიში თორდიჟენში რომ მუშაობდი მოგვიწევდა დატრენინგება მოსახლეობის და ძალიან ისეთ პრეტენზია ჰქონდათ რომ ჩვენ უფრო მეტი ვიცით ვიდრე თქვენ ამასობაში არ იცოდით და ელემენტარულ შეცნობებს უშვებდნენ თუნდაც ის სიახლეები რაც ვთქვათ რაც სახელმწიფოს თავაზობს მათ სიახლე კი ელემენტარულად რომ ვთქვათ ანტიბიოტიკები რომელიც ბუტკარს უნდა გაუკეთო არის რეკომენდირებული ჩამონათვალი რომელიც უნდა მოიხმარო მხოლოდ მაგრამ ჩვენთან რომ გაიხსნა სასოფლო სამეურნეო მაღაზიები სადაც იყიდება ვთქვათ მეფუტკრეობისა და სხვა ცხოველთა პრეპარატები ზოგიერთი მოძველებული ზოგიერთი ამოღებულია საერთოდ ხმარებიდან, ზოგიერთი ისეთ ნივთიერების შემცველია, რომელიც გადის პროდუქტებში და შესაბამისად ადამიანის ჯანმრთელობაზე მოქმედებს. ამიტომ არის ის ვთქვათ ლაბორატორიული შემოწმება, რომ ჩანდეს რა ის არის, რა ქვია, ხარისხის სურსათთან აქვს საქმე. თორემ აი ეგ არის ცოდნა. ფაქტიურად რომ რეგულარულად უნდა ეცნობოდნენ ყველა იმ სიახლეებს, რასაც თქვათ ევროკავშირი გიყენებს შენ იმ სტანდარტის წინაშე, რომ არ გამოიყენო აღნიშნული პრეპარატები, თქვათ როგორ რომელიმე პროდუქტებზე, ან ქიმიკატები, შხამ ქიმიკატები. ჩვენ ხელაღებით ვიღაც მეზობელსთან გაიგებენ, რომ რაღაც ახალი პრეპარატია კარტოფილისთვის ძალიან კარგია, ხოჯოს კლავს, გავლენ, შეწამლავენ კი ბატონო. ხოჯო სავალალო შედეგამდე წელს მოსახლეობას და გაუფუჭდა საკმაოდ ბევრი კარტოფილი და დაუპატ ასე რომ მშრალი და სველის დამპლე გაუჩინდათ ეს ალბათ არასწორი გამოყვების პრეპარატები რა თქმა უნდა კარტოფილზე ნიადაგზეც არის დამოკიდებული ხა ჩვენთან ხო ბოლო პერიოდში ვთქვათ ბიოლოგიურად არ ნაკლებად ნაყოფიერი კი ნაყოფიერი ნიადაგებია თავისთავად მე სამცხე-ჯავახეთში სხვა რეგიონებთან შედარებით მაღალ ნაყოფიერი ნიადაგებია შავმიწა ნიადაგი მაგრამ მაინც არის რაღაცა ყველა არ ვიცით კულტურათა მონაცვლეობა ნაკვეთმორიგეობის სისტემა ყოველ წელს შეიძლება კარტოფილი დათესო ერთ და იგივე ნაკვეთი არ შეიძლება ვთქვათ რაღაცა მეორე წელს ისეთი ის უნდა დათესო, რომელიც თქვა იმ ბაქტერიას, რომელსაც ტოვებს კარტოფილის გაანადგუროს ან ამ თემის შესახებ ჩვენ საკმაოდ ვრცელი გადაცემა გქონდა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება დღეს. მე შევახცენებ მაყურებელს, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტის პროფესორი ქალბატონი თინა გელაშვილი და კომპანია მესხური ბრენდის დამფუძნებელი მეღვინე გიორგი ნათენაძე. როგორც ჩვენმა სტუმრებმა აღნიშნეს, საქართველოს საკმაოდ დიდი პერსპექტივა აქვს ევროკავშირის ბაზარზე მოსახვედრა და ფერმერები არ უნდა შეუშინდნენ გარკვეულ დაბრკოლებებს, ასე რომ ვთქვათ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები ნახვამდის.